არ ვიცი ასეთ სიტუაციაში როგორ მოვიქცე. არასოდეს გამჭირვებია ისე რომ ესეთი რამე დამეწერა. მუშაობდი ხელობებზე და მაგით ვარჩენდი ოჯახს. ეხლა კი უმშევარი ვარ. მყავს ერთი წლის გოგონა და ფეხმძიმე მეუღლე. ცხოვრობ ქირით, ვისაც რისი საშუალება გაქვთ, სიკეთე გადამდებია. გვერდში მდგომი არავინ მყავს, თუ არა ესეთ რამეს არასოდეს დავწერდი. ურთულესი სათქმელია რა უფრო შემზარავია, შემოსავლის გარეშე დარჩენილი ახალგაზრდა კაცის ეს სასოწარკვეთილი წერილი, თუ ამ წერილზე ადგილობრივი ხელისუფლების რეაგირება, რომელმაც შიმშილისთვის განწირულ ოჯახს დახმარების სახით ეს პროდუქტები მიუტანა. მაშლი, სპიჩკა, ვაცალი ვაფლი, ეს პეჩენია, მაკარონი კილო, შაქარი, ერთი თავი კომპოსტი. 25 წლის ივანე ჭაღიაშვილი ახალციხეში, ნაქირავე ბინაში, ფეხმძიმე მეუღლესთან და მცირეწლოვან შვილთან ერთად არის გამოკეტილი. მისი და მისი ძმის პრობლემები 4 წლის წინ მას შემდეგ დაიწყო, როცა შემთხვევით შეიტყეს, რომ შობელ მამას მათი სახლი ბანკში ჰქონდა ჩადებული. გადასახდელი თანხაკი ისეთი მაღალი იყო, რომ ვეღარ შესწუდებოდნენ. სახლი დაიკარგა, ძმები ქუჩაში აღმოჩნდნენ. არასდროს დაგვიყრია ფარხმალი და არავის იმედად არ ყოფილვართ რა დარჩენილები და ისეც არასდროს არ ყოფილვართ მისულები, რომ ანუ სოციალური საბუთიც რო აგვეყარებათ ახალგაზრდა ბიჭები ვართ და არ შეგვეფერება ეგეთი რაღაც, რომ სახელმწიფოს იმედად ვიყოთ ჩამოკიდებულები, რომ წამოწვეთ ჩვენ თვითონ და სახელმწიფომ გვარჩინოს. ეგრე არ ხდება რა, როდესაც გაქვს ჯანი, ხელფეხი გაქვს, ხედველობა კარგი გაქვს, უნდა იმუშაო იმისთვის, რომ შენ თვითონ შეიქმნა მომავალი და არა ვიღაცამ გარჩინოს რა, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ დღესდღეობით სარჩენები გავხდით ნამდვილად. ივანე ავღანეთის მისიის მონაწილე ყოფილი სამხედროა. ის ბოლო რამდენიმე წელია ოჯახს საკუთარი ფიზიკური შრომითა და ხელობით არჩენს. შესაბამისად, მთავრობის კრიზისული გეგმის თანახმად, მას როგორც თვითდასაქმებელს ერთჯერადი დახმარება 300 ლარი ერგება. 300 ლარი დღესდღეობით არაფერი არ არის, რომელიც ამ პერსონალს 30 ლარი, 5 ლარი მას ველი საფეთქი კუდრა რაღაცა და აქ იადიხა შენი 100 ლარზე და მეუღლე რომ იმყავს ხან კონსულტაციაზე, ხან ყოველ დამიყვანილი და 70 ლარი გადავიხადეთ რაღაცნაირად გამოკლებებში. ამ ცარიელი მაცივრის შევსების გარდა, რომელიც ოჯახის ფიზიკური გადარჩენისთვისაა აუცილებელი, ივანეს უმთავრესი საფიქრალი ბინის ქირის გადასახადია, რომელიც უკვე 750 ლარში ადგენს. მას წარმოდგენა არ აქვს, როგორ უნდა გადაიხადოს ეს ნახა, თუ შეზღუდვები არ მოიხსნება და მუშაობას არ დაიწყებს. კერავს, რომელიც ვეღარ იმუშაობს და ვეღარ მუშაობს, მას რატო ვაძლევთ ერთჯერადად 300 ლარს? და მე რატო უნდა მოვწე 6 თვის განმავლობაში 220 ლარი, 1200 ლარი მე? და უამრავ პროფესიის მატარებელ ადამიანს მხოლოდ 300 ლარი ისიც კითხვის ნიშნის ქვეშ, ცნობას მომიტან თუ არ მომიტან, იმაზე იქნება დამოკიდებული. რატო? იმას კუჭი არა აქვს? თუ კუჭის ოპერაცია გაიგეთა ყველა და ცოტა შეჭამს. შემთხვევით ეს მაიმუნობა იმისთვის ხომ არაა მოფიქრებული, რომ პოლიტიკური მიზეშეწონილობით მიიღონ გადაწყვეტილებები და ვინმე მაგალითად არ ვიცი მე გივის სულაკველიძეს უთხრან, რომ კი გასაგებია შენ ალბათ სხვა მუშაობდი, თვითდასაქმებული იყავი, ვერ მიდასტურებ რო იყავი, მაგრამ აგი მე მოგცემ შენ 300 ლარს, მაგრამ არჩევნებზე მოიქეცი ისე როგორც მე მინდა, რბილად რო თქვა ასე, ვიღაცას ამას აკადრები. გარდა იმისა, რომ მოქალაქეთა უსამართლო სეგრეგაციას აკრიტიკებს და ამ გადაწყვეტილების მიღმა ფარულ პოლიტიკურ ინტერესებს ამჩნევს, ოცნების მთავრობის ერთ-ერთი მთავარი ოპონენტი ნიკამელია დარწმუნებულია, რომ საგანგებო სამთავრობოს ხდომაზე პრემიერ-მინისტრის მიერ მოწყობილი პრეზენტაცია თავიდან ბოლომდე ფარსი იყო. პროპაგანდისტული პრეზენტაცია იყო, მეტი არ ყო. გამოცდილი იყო საფუძველს და ეს საფუძველი რა არის? ეს საფუძველი იყო ბიუჯეტის არარსებობა. ანუ საგანგებო ბიუჯეტი ვერ შემოიტანეს პარლამენტში, იმიტომ რომ შემოსავლების წყაროები არ აქვს, ანუ ფული არ აქვს. საიდან იქნება ეხა მარტო 700 მილიონი პარცხალზე და მისმა მეგობრებმა მოიპარეს და შემდეგ, ხო? და უბრალოდ წყალ შრა პრეზენტაციას ატარებდნენ. იმის დასამტკიცებლად, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ცრუობდა, ნიკამელიას მაგალითად პრეზენტაციის ის ნაწილი მოჰყავს, სადაც გიორგი გახარია თვითდასაქმებულებისთვის 300 ლარიანი ერთჯერადი დახმარების თაობაზე საუბრობდა.
თუ კი 840,000 თვით დასაქმებულს ფეხანაში ამდენი ყავს ერთჯერა და 300 ლარს აძლევ, ამისათვის საჭიროა 252 მილიონი ლარი. გახარია გეუბნება, რომ 75 მილიონი ლარი მაქვსო. ანუ 75 მილიონი ლარი საკვარისია მხოლოდ 240,000 თვით დასაქმებულისთვის. ქვეყანაში რომ 840,400 თვით დასაქმებულია, სტატისტიკის ეროვნული სამსახურის 2019 წლის მონაცემები დასტურდება. თუმცა როგორც ჩანს, მთავრობა ამ მონაცემებს არენდობა და დასაქმების სააგენტოს ბაზაზე ინტერნეტ პორტალის ამოქმედებას გეგმავს, სადაც თვით დასაქმებულთა იდენტიფიცირებასა და რეგისტრაციას მოახდენს. თვით დასაქმებულებზე უნდა დაამტკიცონ, რომ არიან დასაქმებულები. წარმოგიდგინეთ ამ ქაოსში კორუფციის რისკებს რომ თავიდანვე და ჩაწყობის რა სურათი გვექნება. აი თქვენ მითხარით, როგორ შეიძლება ბებომ ქალბატონმა, რომელიც კონკრეტულად რომელიმე პარკში პირობითად იჯდა და ყიდა მზეს უმზირას და ასაბუთოს, რომ ის მაგალითად ეწეოდა ამ საქმიანობას. დაგვიანებული გუნდოვანი საზიანო მავნებლური იდეებით გაუმჭირვალე ესეთი არის ის გეგმა, რაც გახარიან წარმოდგინა ამ რამდენ დღის წინ. მთავრობის ანტიკრიზისული გეგმა წმინდად პოლიტიკური ხასიათისაა და მას არაფერი აქვს საერთო არც მოწყვლადი ჯგუფების რეალური საჭიროებების აღმოფხვრასთან, არც მით უმეტეს ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობის გაჯანსაღებასთან, ფიქრობენ ეკონომიკის ექსპერტები. ანალიტიკურად აუსაბუთებელი მიდგომები არის ჩვეულებრივად ქვეყნის მტრობის ერთ-ერთი კლასიკური მაგალითი, იმიტომ რომ კრიზისის პერიოდში მოეთხოვება მთავრობას იყოს ეფექტური, იყოს რაც შეიძლება ორიენტირებული სამართლიან რეფორმებზე, რასაც ჩვენ სამწუხაროდ სახეზე ვერხედავთ და მათი გადაწყვეტილებები სავსეა პოლიტიკური შინაარსით და ეს 6 თვის განმავლობაში პატარა დახმარების მიცემა, პატარ-პატარა ულუფებად არის სწორედ ამის მაგალითი, რაზეც მე ვსაუბრობ. ირაკლი ყიფიანის აზრით, მთავრობის ანტიკრიზისული გეგმა უსამართლოა სოციალურად დაუცველი და სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი ოჯახების დახმარების ნაწილშიც. რეფორმების ჯგუფის ხელმძღვანელი საკუთარი მოსაზრების გასამყარებლად იმ ციფრებს იშველიებს, რომლებიც პრეზენტაციის დროს არაერთხელ გაჟღერდა. ეს ქვეყანაში ჩვენ გვყავს 475,000 სოციალურად დაუცველი ადამიანი. ხელისუფლება თქვა, დავეხმარებიო მოსახლეობას, რომელსაც აქვს 75,000 ქულიდან 100,000 ქულამდე და ესეთი არის 190,000 ადამიანი და დავეხმარები 0-დან 100,000 ქულამდე სოციალურად დაუცველ მოსახლეობას, რომელსაც ჰყავს სამშვილზე მეტი. ეს არის 121,000 ადამიანი. 475,000 რო გამოვაკლოთ 121,000 და გამოვაკლოთ 190,000, გამოდის რომ დარჩა მინიმუმ 164,000 სოციალურად დაუცველი, რომელსაც თავრომ გადაწყდა რომ არ დაეხმარება. სოციალურად დაუცველთა გამორჩენილ კატეგორიას შეადგენენ ოჯახები, რომელთა სიდუხჭირეც მთავრობას 0-დან 75,000-მდე სარეიტინგო ქულით აქვს შეფასებული და რომელ ოჯახებში 3 ბავშვზე ნაკლებია. ყველაზე ნაკლები ქულები ვისაცა, ყველაზე გატაკფენას რომელიც მიეკუთება, ამ მოსახლეობაში მთავრობა თქვა რომ მე დახმარებას გავიღებ 0 ლარს. სწორედ ეს არის ყველაზე არასამართლიანი. ეს ჯგუფი დღეს ღებულობს მთავრობისგან 60 ლარიან დახმარებას, ანუ დღეში 2 ლარიან დახმარებას. ამას გარდა ანტიკრიზისული გეგმის მიღმა არიან დარჩენილი კორონავირუსის გამო ქვეყანაში ახლახანს დაბრუნებული ემიგრანტები. მთავრობის შემწეობით ვერ ისარგებლებენ სამაჩაბლოდან და აფხაზეთიდან დევნილები. ის მოიწანეთ, რომ მე რამ უნდა მოვიტანო, მე არაფერი არ მაშინ ხელი ვაჭრობდი, მე მაღაზია არ მაქვს არაფერი. ანუ საბუთს გulis ხმობთ ვერ გააკეთებ? არა, რას გავაკეთებ ამ საბუთს მე? ვინ მომცენს ამას? მე ხელი დავდიოდი და ვაჭრობდი და იმით ვარჩენდი მოხუცებულს და ოჯახს, შვილიშვილებს. არა, მე არ მეკუთვნის, იმიტომ მე საბუთიერად არა ვარ, არსად არ ჩანვარ, ეს უკვე ჩემი სადა ხოთვით დასაქმებული ვიყავი და ამიტომ თანაც ვარო ჩამჩირდან დევნილი. დევნილებს არაფერს არ ლაპარაკობენ და არ არის არანაირი დახმარება და არ ვიცი როგორ ვიცხოვროთ აწი. ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის აღმასრულებელი დირექტორის ნინო ევგენიძის აზრით, კრიზისული გეგმის მეორე ნაწილი, რომელიც 6 საფეხურისგან შედგება და ეკონომიკის ეტაპობრივ ამუშავებას გულისხმობს, ერთის მხრივ დაგვიანებული და დროში ძალიან გაწელილი, მეორეს მხრივ კი ურთიერთ გამომცხავი პოსტულატების შემცველია. მაგალითად, პირველ ეტაპზე ხდება ბაზრების, ღია ბაზრების გახსნა და ტრანსპორტის გახსნა ხდება არ ვიცი როდის, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს და არის ესეთი ძალიან ბევრი უამრავი ასე ვთქვათ
ღონისძიებები, რაც ითვალისწინებს, რომ ვერ მოხდება ეკონომიკური აქტივობების აღდგენა ქვეყანაში დროულად. ამას გარდა მისი აზრით, მთავრობის მიერ წარდგენილ ანტიკრიზისულ გეგმაში მთავარი აქცენტები სოციალური დახმარების გაცემაზეა გაკეთებული და ქვეყნის ეკონომიკის მომავალ გაჯანსაღებაზე საერთოდ არ არის ორიენტირებული. და ეს მაშინ, როცა მთავრობამ ზუსტად იცის, რომ წელს ეკონომიკური ვარდნა 4% იქნება, ხოლო პრემიერის განცხადებით ბიუჯეტ 3.8 მილიარდი უკვე აკლია და ამ დანაკლისის შევსება უცხოური დონაციებით უნდა მოხდეს. საერთაშორისო უცხოური ფინანსური დახმარებები ზოგადად უნდა ხდებოდეს ქვეყნის ეკონომიკური განახლების, ასე ვთქვათ, გეგმებში ჩასადებად და არა ერთჯერადი სოციალური დახმარებების დასაფინანსებლად, რომლებიც ამ ადამიანების ცხოვრებას ვერანაირად ვერ გააუმჯობესებს. მე ვფიქრობ, რომ მთავრობას ჰქონდა და ჩემი აზრით უნდა წასულიყო მიზნობრივი დახმარებების გზით, რომელიც ითვალისწინებდა სწორედ იმ კატეგორიების იდენტიფიცირებას, რომლებმაც მართლაც მიიღეს ასეთი დანაკლისი ამ კრიზისის გამო და ასევე წასულიყვნენ, ასე ვთქვათ, სექტორული დახმარებების კუთხით. ეკონომიკის ექსპერტების უმრავლესობა თანხმდება, რომ მთავრობის ანტიკრიზისული გეგმა ხარვეზიანია და ვიდრე ის დოკუმენტის სახეს მიიღებს და პარლამენტში დასამტკიცებლად შევა, გამოსწორება საჭიროებს. ორი ტიპის შეცდომა არსებობს სოციალურ პოლიტიკაში. ერთი, მიცე გარკვეულ ჯგუფს და ამ ჯგუფში აღმოჩნდეს ადამიანი, რომელსაც არ ეკუთვნის, და მეორე, მიცე რაღაცა ჯგუფს და გამოგჩეს ადამიანი, რომელსაც ეკუთვნოდა. ამ ორი მიდგომიდან, ამ ორი შეცდომიდან კრიზისის პერიოდში ხელისუფლებას უნდა ესარგებლა პირველ მიდგომაზე, მიეცა უფრო დიდი ჯგუფისთვის, იმიტომ რომ უწესრიგებელია ბაზები რეალურად, რომ ჩვენ არ გამოგჩეს ის ოჯახები, რომელიც კრიზისის პერიოდში კატასტროფულად საჭიროებენ მთავრობის ხელშეწყობას და დახმარებას, რომ მათი ოჯახები გადაარჩინონ. ყველა საჭირ ბოროტო საკითხზე სამოქალაქო საზოგადოებასთან ღია დისკუსიის გამართვა და პროფესიულ წრეებთან მჭიდრო თანამშრომლობა. ეს არის რეცეპტი, რომლის წყალობითაც აღმასრულებელი ხელისუფლება შექმნილ კრიზისულ ვითარებასთან გამკლავებასა და ფართო საზოგადოებრივი მხარდაჭერის მოპოვება შეძლებს. თუმცა ამისათვის პოლიტიკური ნება აუცილებელი, რომელიც ამ დრომდე დეფიციტურია.